დღისამბების სტუმარია ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის დირექტორის მოადგილე კონსტანტინე სირბილაძე. მოგესალმებით ბატონო კონსტანტინე, უღრმესი მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. პირიქით, თქვენ დიდი მადლობა, ნატალი, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და პირველ რიგში მიულოცო ყველას დამდეგი ახალი წელი, უსურვო ყველას ძალიან ბედნიერი წელი ყოფილიყოს მათთვის. ყველაფერი საუკეთესო სურვილები ყველა ოჯახს საქართველოში. მოდი დავიწყოთ ბატონო კონსტანტინე ბოლო მნიშვნელოვანი ღონისძიებით, რომელიც ზურაბ ჟვანიას სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლას 9 დეკემბერს ჰქონდა თბილისში. რით იყო მნიშვნელოვანი ეს ღონისძიება? აი რომ გავაცნოთ უფრო დეტალურად ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა. ძალიან სასიამოვნოა, რომ ამ თემით ვიწყებთ საუბარს. ცნობილი არის ყველასთვის, რომ ჩვენი სკოლა ატარებს ზურაბ ჟვანიას სახელს. ეს ჩვენთვის ბუნებრივია, ძალიან დიდი პატივია, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ჩვენი თანამედროვე საქართველოს ერთ-ერთი უდიდესი პოლიტიკური მოღვაწე გახდათ ბატონი ზურაბ ჟვანია და 9 დეკემბერს არის მისი დაბადების დღე. წელს მას 55 წელი შეუსრულდებოდა. ჩვენ სკოლას, რა თქმა უნდა, ჰქონდა სურვილი, რომ ეს ღონისძიება აღინიშნა შესაბამისად და დაიგეგმა 9 დეკემბერს ძალიან დიდი შეხვედრა ქალაქ თბილისში. ეს შეხვედრა შედგებოდა ორი ნაწილისაგან. პირველი, დიდუბის საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში ჩვენ ჰქონდა ბატონ ზურაბ ჟვანიას საფლავზე გასვლა და ამ ღონისძიებას ესწრებოდა ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის იმ დროისათვის მოქმედი პრეზიდენტი ბატონი მარგველაშვილი და ახალი არჩეული პრეზიდენტი. ასევე ღონისძიებას ესწრებოდა უამრავი მისი თანამოაზრე, მის გვერდით მშრომელი ბევრი ადამიანი, ბევრი პარლამენტარი, სხვადასხვა საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენლები. ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი სკოლის სახელით იქ მივიტანეთ შესაბამისად ყვავილების თაიგული. ამ დღესთან აღსანიშნავად, ამ დღის აღსანიშნავად, ხოლო მეორე ნაწილი უკვე ამ ღონისძიებისა ჩატარდა პარლამენტში, სადაც იყო ძალიან დიდი შეკრება. იქ მოწვეული იყო პარლამენტარები, იყვნენ ოჯახის წევრები ბატონი ზურაბ ჟვანიასი. სხდომა გახსნა სკოლის დირექტორმა, ქალბატონმა ქეთევანმა ხარაშვილმა. შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარემ მიმართა საზოგადოებას, ბატონმა გობახიძემ, და ამის შემდეგ უკვე იყვნენ სხვადასხვა გამოსვლელები და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი, ალბათ შემი აზრით, ოჯახის წარმომადგენელი, რომელმაც ოჯახის სახე წარმოადგინა იმ დღეს ძალიან ღირსეულად, ეს გახდა მისი შვილი ბუსა ჟვანია, რომელიც ნამდვილად შესანიშნავი ახალგაზრდაა. შეხვედრა ძალიან კარგად ჩაიარა და ჰქონდა ძალიან დიდი გამოხმაურება, იმიტომ რომ ზურაბ ჟვანიას სახელი საქართველოში ცნობილი არის როგორც ძალიან დიდი მოღვაწესა, როგორც ქართული პარლამენტარიზმის იდეების დამკვიდრებლისა და როგორც საზოგადო მოღვაწესა, რომელმაც ძალიან ბევრი ინსტიტუციის ჩამოყალიბება საქართველოში შეუწყო ხელი. ასე რომ ეს დღე ძალიან წარმატებული იყო, მიმაჩნია. აი, როგორც ჩვენ ვიცით და ჩვენი ეთერითაც ძალიან ხშირად ჩუქდება ის ღონისძიებები, რომელსაც ზურაბ ჟვანიას სახელობის სკოლა ატარებს, ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიების პროექტის მომსწრე ვიყავით თავად ჩვენც. აი, თქვენ როგორ შეაჯამებდით 2018 წელს? რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს წელი თქვენი სკოლისთვის? რა იყო ის პროექტები, რაც დაიგეგმა? რისი განხორციელებაც მოხდა ამ წელიწადში? აი, მოკლედ რომ შევაჯამოთ მთლიანად ეს 2018 წელი. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ძალიან ძნელი არის მოკლედ შეაჯამო ყველა ეს ღონისძიება და ყველა ეს მიღწევა, რომელიც სკოლას 2018 წლის განმავლობაში ჰქონდა. მე შევეცდები ძირითად მომენტებზე შევაჩერო ყურადღება. პირველი, რაზედაც მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება აი მსმენელებისა, გახლავთ ის, რომ ჩვენ ძირითადად ორი მიმართულებით ვაწარმოებთ ჩვენ საქმიანობას. პირველი არის ის, რაც ამჟამად ყველაზე, ასე რომ ვთქვათ, გამორჩეული არის, ეს არის ეროვნული უმცირესობებისათვის სახელმწიფო ენის სწავლება.
და ერონ ამ კუთხით ჩვენ გვაქვს ხელშესახები შედეგები მიმდინარე წლის განმავლობაში ჩვენს 10 რეგიონალურ ცენტრში ქალაქ თბილისში და გარდა ამისა კიდევ ახალციხეში სადაც რეგიონული ცენტრები არა გვაქვს 3400-ზე მეტი მსმენელი გადამზადდა სახელმწიფო ენის პროგრამით სხვადასხვა დონის სახელმწიფო ენის პროგრამით რაც წინ გადადგული აბეჭიარე სკოლისათვის. ბუნებრივია, ჩვენ ამ საქმიანობით დიდი ხანია ვართ დაკავებული, მაგრამ ყოველწლიურად ჩვენი მსმენელების რაოდენობა იზრდება და შედეგად იზრდება იმ მსმენელების შესაძლებლობები სახელმწიფო მართველობის სფეროში ჩართვისა, სხვადასხვა კარიერული წინსვლისა, წარმატებისა და ყველაზე მნიშვნელოვანი და აღსანიშნავი გახლავთ ის, რომ უკვე აი თუ კი ვთქვათ გარკვეული წლების წინ მათ გარკვეული აგიტაციის შემდეგ ვიწვევდით ამ ქართული ენის პროგრამის გასავლელად დღეს უკვე ძალიან ბევრი თავისი სურვილით და ზოგიერთ რეგიონში რიგიც კი დგას რომ მსმენელები ჩვენს კურსებზე ჩაეწერონ ისინი რეალურად გრძნობენ ქართული ენის სახელმწიფო ენის ცოდნა მათთვის რამდენად მნიშვნელოვანია რომ ისინი აქტიურად იყვნენ ჩართული სხვადასხვა პროგრამების განხორციელებაში. Და ჩაგეკითხოთ ბატონო კონსტანტინე, თუ თანამშრომლობთ სხვადასხვა ორგანიზაციებთან და ძირითადად რა სახის პროექტებია, რითაც თქვენ ეს თანამშრომლობა გიწევთ? ჩვენ ძალიან ბევრ ორგანიზაციასთან თანამშრომლობთ, მათ შორის ჩვენს სახელმწიფო უწყებებთან და ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რახან ქართული ენის სწავლაზე საუბრობთ, გამოვყოფთ ჩვენი ურთიერთობა თავდაცვის სამინისტროსთან. აღმოჩნდა, რომ წვეომდელები, რომლებიც არიან ეროვნებით არაქართველები, ძალიან ხშირად ვერ ფლობენ ქართულ ენას, რაც მათ დიდ პრობლემებს უქმნის სამხედრო სამსახურის გავლის დროს. ეს თანამშრომლობა დაიწყო წელს და ჩვენ 300-ზე მეტი წვეომდელი ქართული ენის მიმართულებით გადავამზადეთ. ეს ხდებოდა მათი გაწვევის პირველ ეტაპზე, როდესაც ისინი ჯერ კიდევ ეგრეთ წოდებულ კარანტინში არიან და ამ დროს ისინი პარალელურად გადიოდნენ ქართული ენის პროგრამებს, რამაც ხელი შეუწყო იმას, რომ ისინი უკვე ორგანულად ჩართული იყვნენ იმ პროცესებში, რომლებიც მათი წვრთნისთვის არის აუცილებელი, მათ გაუადვილდათ ურთიერთობა თავის ანატოლებთან, გაუადვილდათ ურთიერთობა ხელმძღვანელობასთან. ძალიან კარგი ურთიერთობები გვაქვს სხვა დაწესებულებებთან, სხვა სახელმწიფო უწყებებთან, მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი სახით მინდა დავასახელო ენერგოპრო ჯორჯია, რომელიც ყველასათვის ცნობილია და ის არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დისტრიბუტორი ენერგეტიკულ სექტორში. ჩვენ მათთან გვაქვს ძალიან კარგი თანამშრომლობა, მათაც ჰქონდათ ანალოგიური პრობლემები რეგიონებში, სადაც ისინი საქმიანობენ. ძირითადად აქ საუბარი არის სამ რეგიონზე, ეს არის სამცხე-ჯავახეთი, ქვემო ქართლი და კახეთის რეგიონი, სადაც კომპაქტურად არიან დასახლებული ეროვნული უმცირესობების წარმომადგენლები და მათ ვერ ახყავდათ თანამშრომლები ენერგოპრო ჯორჯიაში ამ კომპანიაში, იმიტომ რომ ყველა თანამშრომლებს უნდა ქონოდა შესაძლებლობა ქართულ ენაზე ეწარმოებინა ეს დოკუმენტაცია რაც ამ მისი საქმიანობით არის განკუთვნილი და ასევე ურთიერთობა დაემყარებინა ადგილობრივ მოსახლეობასთან. მათაც მოგმართენ თხოვნით და დავიწყეთ ჩვენ მათი მომზადება ქართული ენის პროგრამით და საკმაოდ კარგ შედეგებს მივახციეთ და თანამშრომლობა შემდეგ გაღრმავდა, მათ ნახენ ჩვენი ინფრასტრუქტურა, ჩვენი ბაზა, რომელიც ქუთაისში არის და შესაბამისად ისინი უკვე თავის თანამშრომლებს ტესტირებებს უტარებენ ჩვენს ტერიტორიაზე, ჩვენს კორპუსში, რახან მათ შეუძლიათ უკვე გამოიყენონ ის მოწინავე ტექნოლოგიები, რომლებიც ჩვენთან არის დანერგილი და შესაბამისად ფაქტიურად ყოველთვის განმავლობაში დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსული მათი თანამშრომლები ჩვენთან გადიან ტრეინინგებს. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ მომავალი წლიდან დავიწყებთ უფრო გაღრმავებულ თანამშრომლობას, რაც გულისხმობს, რომ პროფესიული მომზადების კუთხით რაღაც ტრენინგები მათ ასევე ჟვანია სკოლაში ჩაუტარდებათ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის მათთვის. ბევრი მაგალითის დასახელება
შემიძლია, მე არ ვიცი ახლა რამდენად მოგცემ ჩვენ დრო ამის საშუალებას, მაგალითად ჩვენ ძალიან კარგად თანამშრომლობთ კაიროს განვითარების ფონდთან, რომელიც დაფინანსებითაც წელს მაგალითად განხორციელდა ერთ-ერთი პროექტი, რომელიც გულისხმობს ეროვნული უმცირესობების წარმომადგენლებისათვის აუდიო გაკვეთილების მომზადებას. ეს პროექტი უკვე დასრულდა. Sul male 28 დეკემბერს სამინისტროში იქნება პრეზენტაცია ამ პროექტისა და იქ საბოლოო პროდუქტი იქნება წარდგენილი. ეს არის კომპაქტ დისკებზე ჩაწერილი ქართული ენის გაკვეთილები, რომლებიც გადაეცემათ ეროვნული უმცირესობის წარმოადგენლებს, რაც მათ საშუალება მისცემს იმისა, რომ აი სადაც იქნებიან მანქანაში, სახლში ჩართავენ ამ კომპაქტის და მოისმენენ ქართული ენის გაკვეთილებს. სამწუხაროდ ბევრ რეგიონში დღესაც ქართული, ასე რომ ვთქვათ, ინფორმაციის წვდომის შესაძლებლობა ნაკლებია და ეს პროექტი სწორედ ხელ შეუწყობს იმას, რომ მათ ქართულ ენაზე მიიღონ ინფორმაცია და შემდეგ უკვე გამოიყენონ ინფორმაციის სხვადასხვა წყაროები, როდესაც ქართულს უკეთ დაეუფლებიან. ძალიან ბევრი პროექტებზე შეიძლება საუბარი. აი ჩვენ შევაჯამეთ, ბატონო კონსტანტინე, 2018 წელი, ძალიან საინტერესო პროექტების მომსწრე ვიყავით, თქვენც ისაუბრეთ, მაგრამ საინტერესო, აი რა გამოწვევების წინაშე დგას ჟვანია სკოლა 2019 წელს? თუ არის აი გარკვეული გეგმები, რის განხორციელებასაც თქვენ მომდევნო წლის განმავლობაში გეგმავთ და თუ გვაქვს იმის საშუალება, რომ მაყურებელს გავაცნოთ, რა გეგმები აქვს ჟვანია სკოლას სამომავლოდ? რა თქმა უნდა, ყოველი წლის ბოლოს იგეგმება მომავალი წლის აქტივობები, არც ლევანდელი წელი არის ამ კუთხით, ასე რომ ვთქვათ, გამონაკლისი. ამიტომ მე ახლა თქვენის ნებართვით უფრო მეტ ყურადღებას გავამახვილებ საქმიანობის მეორე ძირითად ასპექტზე, ჩვენი სკოლისა, ჩვენ აქამდე ვისაუბრეთ სახელმწიფო ენის შესახებ. ჩვენ გარდა ამისა გვაქვს საჯარო მართველობის პროგრამები, რომელიც ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი არის ჩვენი საქმიანობისა და გამოვყოფთ აი ამ გეგმებთან დაკავშირებით 2019 წელს განსახორციელებენ პროექტს. თქვენ იცით, რომ მუნიციპალიტეტებს გადაეცათ სკოლების მოვლა-პატრონობის საკითხი. გაერომ საკმაოდ ათასწლეულის გამოწვევის ფონდმა საკმაოდ დიდი თანხა დახარჯა ამ პროექტში და დღეს საქართველოში 100 თითქმის 200 სკოლა არის მათი დაფინანსებით, ან ძირეულად გარემონტებული, ან ხელახლა აშენებული. მაგრამ ბუნებრივია, იმ ქონებას, რომელიც აი ამ დაფინანსებით მიიღო ქვეყანამ, სჭირდება შესაბამისი მოვლა-პატრონობა. ამიტომ ჩვენ აი ამ ათასწლეულის გამოწვევის ფონდთან, სამინისტროსთან შეთანხმებით მუშაობთ იმაზე, რომ მომზადდეს ტრენინგ პროგრამა, რომელიც გადაამზადებს როგორც სკოლის პერსონალს, ხედველობაში მყავს ამ შემთხვევაში სკოლის დირექტორი და მე, ასევე რესურს ცენტრის წარმომადგენლებს, ასევე გადაამზადებს მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს, რომელიც პასუხისმგებელი იქნება უკვე ამ სკოლების მოვლა-პატრონობის საკითხზე და მათთვის გავაკეთებთ ტრენინგ პროგრამას. ტრენერები თვითონ მოამზადა ათასწლეულის გამოწვევის ფონდმა. ეს პროცესი განხორციელდება ჩვენთან, ჩვენს ოფისში, ქუთაისში და ამ ეტაპზე იგეგმება, რომ 350 პიროვნება უნდა გადამზადდეს იმისათვის, რომ ეს ახლად აგებული შენობა ნაგებობების შესაბამისად იყოს მოულილი და ყოველთვის იყოს იმ ფორმაში, როგორც ახლა არის. თუმცა ეს პროექტი გაგრძელდება კიდევ და საქართველოში მოიხსენებათ, არის 3000-მდე სკოლა და ყველა პერსონალი იქნება გადამზადებული. ეხლა მიმდინარეობს ამ სკოლების აღწერის პროცესი, ყველა ქონება იქნება უკვე დაფიქსირებული, მათ რა გააჩნიათ, რა პრობლემები გააჩნიათ და იქნება შესაბამისი განვითარების შესაძლებლობა ამ პროექტის ფარგლებში. ჩვენი გეგმები ძალიან მრავალფეროვანი არის სკოლის, ასე რომ ვთქვათ, სწავლების პროგრამების განვითარების კუთხით. ჩვენ გვაქვს დაგეგმილი რამოდენიმე ახალი პროექტის განვითარება ამ კუთხით. დაგეგმილი გვაქვს თვითონ სასწავლო პროცესის თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვის კუთხით რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, მაგალითად
ის რომ ჩვენ აბსოლუტურად გამოცდების პროცესზე გატანილი გვაქვს ჩვენ მასწავლებლები ატარებენ მეცადინეობებს ტრენინგებს მაგრამ გამოცდას ჩვენ მოწვეული პერსონალი აკეთებს და გვინდა რომ ეს გავხადოთ უკვე ელექტრონული ვფიქრობთ იმაზე რომ ელექტრონული სწავლების ფორმები დავნერგოთ ახალი და რა ვიცი ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს განვითარების სამომავლოდ წარმატებებს გისურვებთ ბატონო კონსტანტინე იმედია ის გეგმები რაც გაქვთ აუცილებლად ჩვენია სკოლა შესძლებს რომ ასრულოს ეს დაპირება რაც მაყურებელს მისცა მე კი მინდა ჩვენს ტელემაყურებელს წამით თუ შეიძლება მე არ შემიძლია არ ვისარგებლო მომენტით და არ მიულოცო სკოლის ამჟამინდელ დირექტორს ქალბატონ ქეთევან მახარაშვილს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გადადის სამუშაოდ ის იქნება პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოადგილე მას უამრავი სხვადასხვა ასე რომ ვთქვათ თემა ეკნება განსახორციელებელი და მე მიხარია რომ ის არ ვიწყებს იმ საქმიანობას რაც ჩვენთან სკოლაში ხორციელდებოდა მისი ხელმძღვანელობით და ეს იქნება მრჩეველი ეროვნული უმცირესობებისა და გენდერული თანასწორობის საკითხებში პრეზიდენტისა და მე მინდა მას თქვენი ეთერის საშუალებით წარმატებები უსურვო ძალიან მიხარია რომ ეს არის პიროვნება რომელიც ნამდვილად დაამშვენებს პრეზიდენტის ადმინისტრაციას და ცოტა გული გვწყდება რომ მიდის ჩვენგან ჩვენც უერთდებით ამ მილოცვას და წარმატებებს უსურვებთ ქალბატონ ქეთევას თქვენ კი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მოგზანებისთვის ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ რომ დღეს დღის ამბების სტუმარი იყო ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის დირექტორის მოადგილე კონსტანტინე სირბილაძე. დიდი მადლობა მოგწანებისთვის. დიდი მადლობა თქვენ. ალბათ ვერ შევძელი ყველა ის ინფორმაცია მომეწოდებინა რაც საჭირო არ სკოლის შესახებ შეიძლება საინტერესო ყოფილიყო მაყურებლისთვის მაგრამ საინფორმაციო გადაცემა მეტი საშუალებას არ ეძლევა იმედი მაქვს თქვენთან მომავალი თანამშრომლობის და კიდევ ბევრი თემის გაშლის